Cunoașteți metrul străsă de națiunea de sultanată Zagam și dobisaram din metru cit cu înăcăt. Ultimatumi Mihail Saakashvili, tu mătrom nebigatvalist în ebuliaric neba bizina Ivanișul Iarcev nepșimonățile obas armii reps. Isugzavni zgia mimartuas, Mihail Saakashvili, Romia Nicios, Sakartolos, Mukalakiva, Bizina Ivanișvili, Tatam Tavros, este absurd. Bizina Ivanișvili este celul, știi, mi-a tenos democratul Saakashvili, nu proces Sakartolos, Ceașlilia. Pacos pasuhit pilis, Udabros monasterii Azerbaijanis teritoria da is Azerbaijan maunda da itsuas. Ce împate este Sakartolos să teritoriul Tlianobas, tu mi-a spus că teritoriul Sulebevze va para că-ți ghizet media. Principii doneze, procesi, ca dați bătălia. Tuit mkrelobă psihiatriul Sava, după și pacient Matavi Kamrit Chamoikcho. Am zbrali arapteri, iar o echime vizau de urmă, moe, o pasuhi cu el. Pacientul scolă s-a dat sinode. S-a sinode tigre, cum a treba, ca să spui nuli. Bizina Ivanișvili zgia tserili Mihail Saakashvilis mimartva sakmaot rtselia da is 7 punkts moitsavs. Kartuli otsnebis lideri konstitutsiis svlebas, romelis dges parlamentma ukve mesame mosmenit miigo ugunurs utsadebs da atskhadebs rom arapirebs politikuri uprebebi konstitutsiis sheuraqopisa da sakhmtsipos grevis pasat moipovos. Randomime citata Bizina Ivanișvilis tserilidan mogmartavt ar moatserot kheli konstitutsiur svlebebs. Tu ar gaitvalisinebs chems rchevas da uarsari tqit svlebebze, mashin me ar gavxtebi anti sakhmtsipoebrivi kmedebis tan მონაწილე არ ვისარგებლებ ცვლილებებით და არ მივიღებ მონაწილეობას საპარლამენტო არჩევნებში. Იქვე ბიძინა ივანიშვილი პირობას დებს, რომ მაინც შეასრულებს ქართველი ხალხისთვის მიცემულ პირობას და ყველა კონსტიტუციურ გზას გამოიყენებს კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვებისთვის. Წერილზე, რომელიც ორი საათის წინ გამოქვეყნდა, უკვე გაკეთდა პირველი კომენტარები მალხაზ ჭკადუას ურთავთ პირდაპირ ეთერში. მალხაზ, რა რეაქციები მოყვა პოლიტიკურ წრეებში ივანიშვილის დღევანდელ ულტიმატუმს? Მოგესალმებით ნაცია, უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილს თავიდანვე არ ჰქონდა განზრახული ქართულ პოლიტიკაში მოსვლა და საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა, ისინი ამბობენ, რომ მას უბრალოდ შეეშინა. ვიდრე მათ გამოხმაურებებზე გადავალთ, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, თუ რა განცხადება გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. მას ბოლო წუთამდე სჯეროდა, როგორც წერილიდან ირკვევა, იმისა, რომ პარლამენტარები არ დაუჭერდნენ მხარს იმ საკონსტიტუციო ცვლილებების პაკეტს, რომელიც დღეს პარლამენტმა დაამტკიცა 111 ხმით. ის ამბობს, რომ მიღებული კონსტიტუციის ცვლილებები არღვევს, როგორც ქვეყანაში მოქმედ ყველა ნორმას, ასევე ზოგადად დემოკრატიული სახელმწიფოს მოწყობის წესსადარიგს. ისავე ყურადღებას ამახვილებს იმის თაობაზე, რომ ზოგადად მსგავსი პრეცედენტი მსოფლიოში არ არსებობს. ამონარიდი მისი წერილიდან, მოგმართავთ არ მოაწეროთ ხელი კონსტიტუციურ ცვლილებებს, ამით თქვენ გადაარჩენთ ქვეყნის პრესტიჟს და მის კონსტიტუციურ ფუნდამენტს, რომელიც შეუდარებლად მაღალი ღირებულებაა, ვიდრე თქვენი, ჩემი და ყველა პოლიტიკური ძალის აწყოთუ მომავალი ერთად აღებული. ამასთანავე მე არ ვაპირებ ახირებაში გაგეჯიბრო და მზად ვარ მოგცე დაშვებული შეცდომების გამოსწორების კიდევ ერთი საშუალება. ორმაგი მოქალაქეობის მისაღებად მოგმართავთ ისეთი განცხადებით, რომელზეც თქვენი პოლიტიკური გუნდის წევრები და საჯარო მოხელეები მიუთითებენ. თუ არ გაითვალისწინებთ ჩემრჩევას და უარს იტყვით კონსტიტუციურ ცვლილებებზე, მაშინ მე არ გავხდები ანტისახელმწიფოებრივი ქმედების თანამონაწილე, არ ვისარგებლებ აღნიშნული კონსტიტუციური ცვლილებებით და არ მივიღებ მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში. თუმცა ნათია, შე როგორც აღნიშნე, ბიძინა ივანიშვილი მზად არის იმ შემთხვევაში, თუ პრეზიდენტმა ხელი მოაწერა კონსტიტუციურ ცვლილებებს, მან გააგრძელოს პოლიტიკაში მოღვაწეობა და უკვე ქართული ოცნების ეგიდით მიიღოს მონაწილეობა პოლიტიკურ ცხოვრებაში კონსტიტუციის შესაბამისი მუხლებით, რითაც საქართველოში დაბადებულ უცხო ქვეყნის მოქალაქეს აქვს ამის უფლება. როგორც გითხარით, გამოხმაურებები უმრავლესობის მხრიდან ერთგვაროვანი იყო, მათ უბრალოდ ის აღნიშნეს, რომ ბიძინა ივანიშვილს თავიდანვე ეშინოდა და ახლაც ეშინია პოლიტიკაში მოსვლის და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღების. მას არჩევნებში ჩართვის ეშინია, მას არ უნდა რომ მიიღოს მონაწილეობა საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში, იმიტომ რომ მას ასევე არ სურდა მიიღო მოქალაქეობა, როდესაც მიუთითეს სწორ გამართულ გზაზე, თუ როგორ უნდა მოეპოვებინა მოქალაქეობა. მიღებული იქნა კონსტიტუციური ცვლილებები, კონსტიტუციური ცვლილებების შედეგად მან მოიპოვა უფლება და მას მიენიჭა ლეგიტიმური უფლება არჩევნებში მონაწილეობის მიღებისთვის. ამასაც არ აკეთებს. Ალბათ თვითონ უნდა განმარტოს, მაშინ რა გეგმები აქვს ქართულ პოლიტიკაში? დამატებითი განმარტებები ჯერ არ გაუკეთებიათ ქართულ ოცნებაში. კოალიციაში შეიძლება ითქვას, რომ პერიფრას აკეთებენ იმისას, თუ მათმა ლიდერმა რა განაცხადა რამდენიმე საათის წინ მიმართვით, რომელიც მთავარი ადრესატი ქვეყნის პრეზიდენტი არის. ჩვენ ვისაუბრეთ თინა ხიდაშელს, რომელმაც განმარტა, რომ მთავარი ამ წერილის შინაარსი ის არის, რომ ბიძინა ივანიშვილმა მიმართა ორმაგი მოქალაქეობის მოთხოვნით პრეზიდენტ სააკაშვილს.
Biza Ivanishvili, amotsana, romelis ghiatserilit gamokhata, aris umartivesi, ise ubneva Mikhail Saakashvilis, rom kveqnis prestiji aris saptkhis kvesh, aseti samartkhino tsulebebis khelis moqert. Da, sored imis gamo, rom gadaarchinos kveqana am sertskhulisgan, is ugzavnis ghia mimartvas Mikhail Saakashvilis. Rom mianichos sakartvelos mokhalakheba Biza Ivanishvilis. განცხადება იმის შესახებ, რომ საქართველოს აზერბაიჯანის საზღვრის სადავო მონაკვეთზე ყოველგვარი ცვლილება გამორიცხულია, აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელმა ალი გასანოვმა გააკეთა. აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის არსებობდა ჯერ კიდევ საბჭოთა დროს დადგენილი საზღვრები და მოუკიდებლობის წლებში ჩატარდა მათი დელიმიტაციის სამუშაოები. რა დროსაც დადგინდა, რომ ამ მონასტრის ტერიტორია აზერბაიჯანს ეკუთვნის. ამიტომ აზერბაიჯანულმა მხარემ ის უნდა დაიცვას. ჩვენ პატივისცემთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, თუმცა ყოველგვარ ტერიტორიულ ცვლილებებზე ლაპარაკიც კი ზედმეტია. David Garajis problemastan dakavshirebit Azerbaijanuli mkharisgan diametralurat ganskhovebuli ganskhadeba dges sakartvelos prezidentis administratsiashi gaketda. საქართველო აზერბაიჯანის საზღვარზე განიხილეს არსებული ვითარება, რომლის ფარგლებში მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ საკითხის სრულ მოგვარებამდე ყოველას, როგორც სასულიერო პერს, ისე მომლოცველს, ასევე ვიზიტორს, ექნება საშუალება მოინახულონ და მოილოცონ დავით გარეჯის კომპლექსის ის ნაწილიც, რომელთან დაკავშირებითაც წარმოიქმნა გარკვეული სახის პრობლემები. Am საკითხზე დებატები პარლამენტის პლენარულ სხდომაზეც გაგრძელდა. Sasazgvro zolshi arsebuli vitarebis gamo opozitsiam prezidentis pasukhismgeblobis sakitkhi daaqena, rasats umravlesobis pasukhi moqva. Sakhetsko interesebs galatis da sisqis samartlis danashauris chadenis faktebs, romels dgomarov shemdegshi sakhetsko sazgvarze David Garajis samonasro kompleksis territoriaze mezobeli sakhetskos mesazgvrebis mier sasvis dardovis da sakartvelos territoriis დაკავების დროს ფეთქის მიტოვება პრინციპის დონეზე ეს პროცესი გადაწყვეტილია. რაც მოხდა სინამდვილეში და რაც ხდება გარეჯის ირგვლივ, ის ისე განსხვავდება თქვენს მიერ დახატული სურათიდან, როგორც ცა განსხვავდება დედამიწისაგან. ადმინისტრაციული საზღვარი საქართველოს სოციალისტურ და აზერბაიჯანის სოციალისტურ რესპუბლიკებს შორის გაყოფილი იყო ისე, რომ ქედზე გადიოდა და გარეჯის სამონასტრო კომპლექსის 2% მოექცა აზერბაიჯანის მხარეს. საზღვრის დელიმიტაციისა და დემარკაციის ორმხრივმა კომისიამ აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის ბოლო 5 წლის განმავლობაში საზღვრის სადავო მონაკვეთებიდან მხოლოდ 1% შეათანხმა. კომისიის მორიგის ხდომის მოწვევის შესახებ თბილისმა განაცხადი უკვე გააკეთა. 2008 წელი ბუქარესტი, 2010 ლისაბონი, 2012 ჩიკაგო, საქართველოზე ნატოს მიერ მიღებული დოკუმენტები თითქმის იდენტურია. მხარს უჭერთ მისწრაფებას ნატოს კარი ღია. საქართველო აუცილებლად გახდება ალიანსის წევრი. 4 წელია ნატოსგან ერთი და იგივე ზოგადი ფრაზები ისმის, თუმცა ასევე 4 წელია ალიანსი საქართველოს ხელისუფლებისგან ადამიანის უფლებების დაცვას, სამართლიან არჩევნებს, თავისუფალ სასამართლოს და დამოუკიდებელ მედიას ითხოვს. საქართველოს განახორციელა დემოკრატიული რეფორმები და მომავალი საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები დამატებითი შესაძლებლობა იქნება მისთვის, რათა დაანახოს მსოფლიოს, რომ ის ნატოს დემოკრატიული ღირებულებების ერთგულია. განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა. ეს განცხადება ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე გააკეთა. ჩვენ მივესალმებით ასპირანტ ქვეყნებს, ჩვენ მხარს უჭერთ მათ მისწრაფებას ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ და ჩვენ გავაგრძელებთ თითოეულ მათგანთან მუშაობას, როგორც ორმხრივ, ასევე ნატოს ფარგლებში, რომ დავეხმაროთ მათ რეფორმების ბოლომდე მიყვანის საქმეში, რაც საჭიროა ალიანსის წევრობის სტანდარტების დასაკმაყოფილებლად. როგორც გუშინ აღნიშნემ ჯერა, რომ ეს სამიტი იქნება უკანასკნელი სამიტი, რომელიც გაფართოების საკითხს არ ეხება. ნატოს გენერალურმა მდივანმა სოციალურ ქსელებში საკუთარ გვერდზე საქართველოს შესახებაც ისაუბრა. რასმუსენის განცხადებით, ნატოს მოკავშირეები აფასებენ საქართველოს ერთგულებას კავკასიის პრობლემების მშვიდობიანად გადაწყვეტის საქმეში.
Bucharestis samitze natom ganatskhada rom sakartvelo gaxteba tsevri. Dges es gadatsqotleba ganmeurebit itkva. Samushao jer kidev shesasrulebelia, radgan NATO-sken gza ar aris ioli. Magram sakartvelo ertguli rcheba da progres agzelebs. Chvem khars uchert sakartvelos rom gaagzelos kursi. 2012 წლის ნატოს ჩიკაგოს სამიტის კომუნიკეში 2008 წლის ბუქარესტისა და 2010 წლის ლისაბონის სამიტების მსგავსად ჩაიწერა რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. რადიო თავისუფლებამ ალიანსის ამ სამივე დეკლარაციას ბლოგიც მიუძღვნა. Მაგრამ ვიდრე ქვას მესვრით შემოკეთილო მსაჯულებო, ჯერ ყურადღებით წაიკითხეთ 2012 წლის მაისის ნატოს ჩიკაგოს სამიტის დეკლარაცია. Mere amor declarația ერთად აღებულ შეადარეთ 2008 წლის აპრილის ბუქარესტის სამიტის დეკლარაცია და თუ რაიმე დიდ განსხვავებას აღმოაჩენთ ქუთაისში მშენებარე პარლამენტის წინ მდგარ ყველაზე მაღალ ხეზე ჩამომგიდეთ. Მიმომხილველებისგან განსხვავებით საქართველოს საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრები ჩიკაგოს სამიტზე მიღებულ დეკლარაციას წინ გადადგმულ ნაბიჯად მიიჩნევენ. Საქართველომ მიიღო ძალიან მკაფიო სიგნალი ერთი კუთხე და თვისობრივად გადავიდა ახალ კატეგორიაში, ეს არის ასპირანტი სახელმწიფოების კატეგორია, ანუ ის სახელმწიფოების, რომელიც შემდეგი ეტაპი არის უკვე ნატოს წევრობა. ნატო სამიძე საქართველოს გაწევრიანების მაძიებელ ქვეყანად მოიხსენიეს, რომელსაც სხვა ასპირანტ ქვეყნებთან ერთად დიდი წვლილი შეაქვს ISAF-ის ოპერაციაში. Moralis Sadarajoze amjrat Christian Demokratebis samizne sakartvelos konstitutsiis preambula da randomime mukhli gaxta. Christian Demokratebis akhali ideebit umravlesobas sheuraqopili darcha Georgi Targamadzem dges tanamdeobaze amoraluri pirebis danishnisa da ertskesiani khortsinebis agzalvaze konstitutsiuri garantiebi moitkhova martveli partia mas shughlis gaghuebashi da seksualuri umtsiresobebis mimart diskriminatsiul midgomashi adanashaulebs. Es ari zalian shors gamisnuli და მნიშვნელოვანი მოვლენის დასაწყისი. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა კონსტიტუციაში ცვლილებებისა და დამატების შესახებ ინიციატივა დღეს პირველად საპარლამენტო ტრიბუნიდან გააშღერა. გახსნილობის, გარყვნილობის, გაუკმარფებული ცხოვრების წესის მორალური და სამართლებრივი ლეგალიზაცია. ჩვენ გმობთ ყოველგვარ ძალადობას, რომელიც გამოვლინების წინააღმდეგიც ვიქნებით, ყოველთვის ვისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს ეს და ვის მიმართაც არ უნდა იყოს მიმართული, მაგრამ ამავე დროს ვარ წინააღმდეგები, მათ შორის გაუკმარტებული ცხოვრების წესის, როგორც მორალური ლეგიტიმაციის, ასევე ამის შემდგომი ნაბიჯი სამართლებრივი ლეგიტიმაციის. დაკრძალული არის ყველა ადამიანის მხრიდან დისკრიმინაციული მიდგომა. ინიციატივის მიხედვით კონსტიტუციაში დაგეგმილი ცვლილებები თანამდებობის პირებისთვის ზნეობრივ შეზღუდვებს, საჯარო გამონათქვამების მორალურობას, ერთსქესიანი ქორწინების აკრძალვას და რამდენიმე სხვა სიახლეს გულისხმობს. ოპოზიციის ინიციატივას ჰომოფობიური უკვე უწოდა უმრავლესობამ. Მოაქვს მაგალითად, რომ ისინი ქართული ტრადიციის მატარებელი ადამიანები, ყველა ჩვენთაგანი ვართ ქართული ტრადიციის მატარებელი ადამიანები, ყველა ჩვენთაგან ყავს ოჯახები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ განსხვავებული აზრის მატარებელ ადამიანებს ფიზიკურად გაუსწორდეთ. ამიტომ ეს არის წყალგამყოფი ამ შემთხვევაში. Ორმაგ სტანდარტებზე საუბრობს LGBT ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი, რომელიც თარგამაძის ინიციატივის გასაპროტესტებლად პარლამენტისთვის და ევროსტრუქტურებისთვის სპეციალურ მიმართვას ამზადებს. ამ ცვლილებების თანახმად LGBT მოქალაქეებს აეკრძალებათ გამოხატვის თავისუფლება, აეკრძალებათ სხვადასხვა გამოსვლები. ეს არ იყო არანაირი gay pride, არანაირი gay აღლუმი, არ ვიცი რატომ აფასებენ ასე. ეს იყო უბრალოდ ძალადობის წინააღმდეგ მოწყობილი მანიფესტაცია. Კანონპროექტის დისკრიმინაციულ ხასიათზე საუბრობს იურისტი ნათია კაპანაძეც. Морали არის შეფასებითი კატეგორია და ის განსხვავებული იქნება სხვადასხვა ტიპის სხვადასხვა ტიპის ცხოვრები ადამიანისთვის, მაგალითად ერთი რელიგიური მიმდინარეობის ადამიანისთვის მეორე რელიგიური მწამსის მქონე ადამიანის შეხედულებები ან ცხოვრების წესი შეიძლება ამორალური იყოს. Როგორც ქრისტიან დემოკრატები განმარტავენ, ისინი საკუთარი ინიციატივის განხორციელებისთვის 200.000 მხარდამჭერის ხელმოწერის შეგროვებას გეგმავენ. საპარლამენტო უმცირესობაში თვლიან, რომ საქართველოს მოსახლეობის 90% მათ ინიციატივას მხარს დაუჭერს. Საეჭვო თვითმკვლელობა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში 40 წლის უჩა დეკანოიძემ თავის საკუთარი ქამრით საავადმყოფოში მიყვანიდან რამდენიმე საათში ჩამოიხრჩო. რატომ ჰქონდა ფსიქიკურად დაავადებულ ადამიანს პალატაში ქამარი და რატომ არ იყო ის დაცული ოჯახი ექიმთა დაუდევრობაზე საუბრობს. Ამის ბრალი არაფერი არ იყო, ექიმების დაუტევრობა იყო, მოეთხოვოს პასუხი ყველას და მიხედონ მის ძალშვილს. გარდაცული პაციენტის ნათესავები ყვებიან, რომ 40 წლის მამაკაცის სტაციონარში მედპერსონალის დაჟინებული თხოვნის გამო დატოვეს. გვამშვიდებდნენ, გვაწნერებდნენ, რომ იქ ყველაფერი ყურადღებას მიაქცევდნენ და ყველაფერი ისე იქნებოდა, როგორც საჭირო. ანუ არანაირი მცდელობა და შანსი არ ქონა იმის მსხვილობა ჩაედინა. პაციენტებს ყველას დაცინოდნენ. საცინოდ დიდი ყურადღება, რასაც ქვია ნული. წამოსვლიდან საათ ნახევარში გვირეკავენ ჩვენ და დაღუპულიო. თავი ჩამოიხჩო, საკუთარი ქამრით.
საჩხერის რაიონის სოფელ მერჯებში ამბობენ, რომ უჩადეკანოიძის ფსიქიკური აშლილობა მას შემდეგ დაეწყო, რაც გაიგო, რომ ცერებრალური დამბლი დაავადებულ ვაჟიშვილს ვერაფერ შველიდა. Თბილისის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში აღიარებენ, რომ პაციენტი ცოტახნით მართლაც დატოვეს. კითხვაზე, თუ რატომ არ ჩამოართვა საავადმყოფოს პერსონალმა უჩადეკანოიძეს ქამარი ან სხვა ისეთი ნივთები, რომლითაც შეეძლო ზიანი მიეყენებინა საკუთარი სიცოცხლისთვის, ექიმების პასუხი ასეთია. Că am făcut întotdeauna o nebăgăpăluță în staționare. Parut să nebăgăpăluță în staționare, băi pacientul tău trebuie mobilă. Și eu spun că xvalg îi trăsuri, agar mi-a dat cu tare băgăpăluță. Da, am staționat și rota nebăgăpăluță. Mesa dat mi-am ușăvi staționare și. Oilgan am ascurat de vas vaccinul de trorai mi se tisa gani. Ritat adamian șezlo să cutari tăuștuiș ziani mi-e genevina. Განსაკუთრებით თუ ანამნეზში იყო სუიციდური აქტივობა, თავის მოკვლის ცდელობა, აი ესეთი საგანი მას არ მოქონდა თან. Თბილისის ფსიქიატრიულში მომხდარ ფაქტზე სისხლის სამართლის საქმე უკვე აღიძრა თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით. Შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, რომ გამოძიება სასამართლო ექსპერტიზის დასკვნას დაელოდება, რომელიც დაახლოებით ორ კვირაში გახდება ცნობილი. Paneri parlamentze da pirovnebis kultis mcdeloba Saakashvili khelakhla ashenebs kveqanas tsartsera sakartvelos sakamdeblo organos pasat samshvenebs. Tbilisis meriam plakati 26 maisistvis gamoakra. Saakashvilis kveqnis pirval mshenebla dgamotskhadebas ukve utsodes turkmenbashis gza. Parlamentul შენობაზე განთავსებული ბანერით თბილისის მერია ქართულ მოსახლეობას ინგლისურ ენაზე აცნობს, რომ Saakashvili kveqanas khelakhla ashenebs. Საქართველოს სამწმწველობის აღლომი გამართება 26 მაისს და თვითონ კონკრეტულად ეს ბანერი გულისხმობს წარმატებულ პროექტებს, რომელიც მოხდა ეგრეთ საერთაშორისო პუბლიკაციებში. Ქვეყნის შენების არნახულ მასშტაბებზე საქართველოს პრეზიდენტმა 6 მაისს გორში პოლიციის აღლომზე სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა. 10 საუკუნე დავით აღმაშენებლამდე და 10 საუკუნე მას შემდეგ საქართველოს არ უნახია კონსოლიდირებული იმ ეპოქისთვის თანამედროვე სახელმწიფოს შექმნა. Ჩვენ ეს ყველა მერთად მოახერხეთ ყველაზე რეკორდულად მოკლედ დროში. Მინიმალურ დროში მაქსიმალურ შედეგებთან დაკავშირებით პრეზიდენტის განცხადებას ზაზა შადერიჩული ქვეყნის პირველი პირის საკუთარ თავში ფსიქოლოგიური დაურწმუნებლობით ხსნის. Აქ რა თქმა უნდა არის გარკვეული ტიპის კომპენსაცია, როდესაც ქვეყანა კარგავს ტერიტორიებს, ხო? Საჭიროა ამისი რაღაცნაირი გადაფარვა, არა? Არსებობს ისეთი რაღაცა, როგორც არის ისტორია. Შემდგომ პერიოდის. Ანუ გარკვეული აზრით ხდება თითქოს მომავლიდან უყურებს საკუთარ თავს. საქართველოს პარლამენტზე ინგლისურენოვან ბანერს პოლიტიკურ გოიმობად აფასებს პუბლიცისტი ბასილ მაღლაფერიძე. Შებაშფოთებელია ის ფაქტი და მიუთითებს ტენდენციაზე, რომ სულ უფრო ხშირად ლექსიკაში პრეზიდენტის და სახელმწიფო მოღვაწეების არის სიტყვა მშენებლობა და არა სიტყვა თავისუფლება. Da, ეს იმიტომ არის, რომ შეახსენებთ, რომ სწორედ საბჭოთა კავშირში მშენებლობის ტემპით კი არ იყო ხალხი უკმაყოფილო, არამედ სწორედ თავისუფლების ნაკლებობით იყო. Პუბლიცისტი მიიჩნევს, რომ მშენებლობის მასშტაბებით სიამაყე საქართველოს ევროპის ნაცვლად თურქმენეთთან უფრო აახლოებს. დღეს სხვა თემებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდება. Când o curăț metri ar scrasa, ze ce nimos mena ase, veșe gizlia radio, snobze FM, otmos de trameti. Va numera bișulis pedagog, eptan șehod rizros, calbaton fizic curăț gaus orden și nagan sacmeta ministri caspis raion și sageru mohelev de scolis pedagog eps gușin șehta. Dahurul șehod raze șesla coaliția cartului otnobis raionului opisis hemtonel mastada, izgamut scal canalis am sahuri supras mamas fizicuri și eurat copamia pena. Alcanalis am săcuri suprase, și așadris bolom de șase sau opt cartanitca. Calbatoni romulse nu dar chiar își urmă fizicul și aurat copa mie că nașină că sac meta ministru tân șase clase stilobda. Mă interesează dar atoi coșe așadris să jaro mohelertan. Tlie natim telicas israelianis mascavit mohta mati mobilizeba. Da, în asarii se evit mohta halchis mibana. Am gamuitie zalen de interesit. Alcanalis am săcuri suprase, dar dacă ușirea bun versiv zalit. Da, zarele bulis când schadebit nu dar chiar își urmă am tânem de bubaze zmis. Canonieri kurdist am săcuri. Să controlez, ca să fim jucători, vizi ușalut monaților, smucaraze, dar pe baze, halfista și nebaze. Anul ăsta, Damiani, aris, bada, chartișulis, maromel, aris, egrețe de bulic, anumieri curte. Грузинського злодія у законі Пхата Чхартішвілі на прізвиської принц. Україну медіс інформації Пхата Чхартішвілі Україна наркотиків із армою більше нахуйся до 6 гидвіс камо дайджірес.
Cartel Gismier m-a obiul informații, șehodra zamisul sa zugadă, ba sam sa hurstak zista gebe stabilnen. Tumca sađarom hele, biam suar openda ahnișnam romes naționalul rimotrobis da hurul ishtomaiho. Partii da hurul ishtomis chatare, ba suar openda kaspși naționalul rimotrobis irtadertișt abist aurebi. Da, guidați toți răbușinii cu naționalul rimotrobis și grebe, dar cu ei n-ar cacut informația. Ba numele bișului, o ce am ascultat. Rati pișe hodra chatarda, caspis culturii sa hlșiverca adgilobrivi municipalitatis, gan vergaviget. Municipalitatis arcet metanam șomel, ma ciuntan gasa ubreba arisurva. Ciaturis raionși, ertaderti, ozdohut adgiliani sa medicino centri mușaps. Sau tropos erdgan opilebași, reben rogorți infecțiura dao de bulise orsul pacientebs. Sa medicino centri romelis prezent ma gasul tlis bolos gaxna, ertigan opileba ukeda hurulia. Ciaturele bișișoberom, sa gangebovitarebași, ahalnic amat mumsahureba sverșetleps. Ciatura și gasul tlis bolos, prezidentis mier gaxnil ahal sa medicino centri ertigan opileba ukeda hurulia. Intensivul în curnalul bisgan opile bismușa obisceț cu atât și centru și comentarii zgan tau si ca weben. Ostahut adgiliani sa medicino centru romeli sa da zgoi o companie ira o sami milioni lari da ujda. Ciaturis raion și am jamat erta derti sam curnalul dat se buleba. Rogoc, ciaturele bi am bobenac virusiani da orsuli paciente bismireba ertroulat, ert mimrebkan opileba șehdeba. Ახალი სამედიცინო ცენტრის გახსნას წინ უძღოდა 2 საავადმყოფოს და 1 სამშობიარო სახლის დახურვა. ძველ საავადმყოფოებში 205 პაციენტის მიღება იყო შესაძლებელი. მათი დახურვის შემდეგ 380 ადამიანი სამსახურიდან დაითხოვეს. ისინი სამედიცინო ქსელში მიმდინარე რეფორმას უარყოფითად დაფასებენ. უარყოფითად ვარ განწყობილი თვითონ სულ თავიდან რომ დაიწყო თვითონ ეს რეფორმა რომელიც სტარდება ამჟამად სამედიცინო ქსელში თავიდანვე ცუდად არის. Ცუდი მიმართულება იყო, ეს მიმართულება არის, რომ სტაციონარული საწოლების გაუქმებას ემსახურება რაიონებში. 25 საწოლიანი საავადმყოფო მინიმალურადაც ვერ უზრუნველყოფს ჩვენი მოსახლეობის ხურნალობას. ხომ შეიძლება მაგალითად, რომ გაჩნდეს მერტო, მაგრამ მოხდეს ავარია. Და ერთდროულად 20-25 დასახლებული იყოს სამკურნალო. Raionში, რომლის მომსახურებისთვისაც მხოლოდ 25 საწოლია გათვალისწინებული, დაახლოებით 4000 ადამიანი მძიმე მიწისქვეშა სამუშაოებს ასრულებს. Socialul ქსელში გავრცელებული ვიდეო, რომელიც 53 სკოლის მოსწავლეებმა გამოსაშვების საღამოსთვის გადაიღეს. Დირექტორზე მომზადებული კლიპი Facebook-ში დიდი პოპულარობით სარგებლოს. Დირექტორმა და მასწავლებლებმა კლიპის შესახებ კომენტარი არ გააკეთეს, ამაგერად კლიპის იდეის შესახებ მოსწავლეები ღიად საუბრობენ. Გამარჯობათ, მე ვარ ქეთი მიშველაძე. Მე ბედნიერი ვარ, რომ 53 სკოლაში სწავლა მომიწია ბატონი ტარას ჩავშიშვილის დირექტორობის პერიოდში. 53 სკოლის მეთორმეტე კლასელები დირექტორს ხოტბას ასხამენ. ორწუთიან კლიპში ყველა ფრაზის შინაარსი მხოლოდ ერთია. 53 სკოლის დირექტორი ტარას ჩავშიშვილი სანიმუშო დირექტორია. Კლიპის ბოლო კადრში მოსწავლებს ხელები აქვთ შეკრული და მუხლებზე დგანან. Ბოლოს არის გამოსაშვების საღამოსთვის მომზადებული კლიპი, სოციალურ ქსელებში საყოველთაო განჯის საგანი გახდა. Ბოლოს არისთვის იყო, საერთოდ იყო ბოლოს არისთვის ეს გადაღებული, მაგრამ Facebook-ზე ვარ დავდეთ უბრალოდ ისეთი ამბავი ატყდა, რომ ჩვენ თვითონაც არ მოველოდით ამას და შეარა მე მგონი ყველამ აბსოლუტურად და ამიტომ ანუ არ მოველოდით საერთოდ, უბრალოდ გადავიღეთ ბოლოს არისთვის. Ყოჩეხან ბავშვებს უძლიერესია, კარგი ბავშვები ხართ. Ასეთი კომენტარები მოხვა კლიპს Facebook-ში. Იდეის ავტორები ამბობენ, რომ მათი მთავარი მიზანი იყო გამოეხატათ პროტესტი იმ ყველაფრის მიმართ, რაც სკოლაში ხდებოდა. დირექტორმა კლიპს კლასის გამოსაშვებ საღამოზე უყურა. Არც დიდად დახმოვანება არ მოყოლია დირექტორის მხრიდან და არც გაბრაზება. Ანუ ძალიან ჩვეულებრივად და ადამიანურად მიიღო, რამაც ძალიან გაგვაკვირვა და გაგვიხარდა, რომ ძალიან ჩვეულებრივად მიიღო. 53 სკოლის გარშემო პირველად ხმაური მაშინა თქდა, როცა დირექტორმა მე-11 კლასელი მოსწავლე სკოლიდან გარიცხა. Გარიცხვის მიზეზად მაშინ სკოლის შინაგანაწესის დარღვევა დასახელდა. Დღეს მე-12 კლასელები დირექტორის მიერ დაწესებული შეზღუდვების შედეგებზე საუბრობენ. Მთელი კლასი მოვდივართ 12 წელი ერთად და ეს ბოლო წელი მოხდა ისე, რომ დავიშალეთ ბოლო სემესტრში ამ დირექტორის გამო, იყო სხვადასხვა მიზეზები და იმდენად აი ძალიან გვინდა და გამოგვეხადა ეს და გვეთქვა ყველასთვის. Გამარჯობათ, მე ვარ მარიამ თავართიკელაძე და ბედნიერი ვარ, რომ ამ სკოლაში ძალიან დაძულად ვგრძნობ თავს. Facebook-ში კლიპის ირგვლივ პოლიტიკური კომენტარებიც გაკეთდა, თუმცა მოსწავლეების განმარტებით კლიპი პოლიტიკისგან შორს არის.
David Zilpimian s-a dat avlașul șoris de răsmola para că bispir valiet abigai marta. Zilpimian este reosul pișișeu și este cabinet ida atualiere bine. Pe curs pirul este reosul copil ma director maganat s-a dat o pișișeu la perit estric și ahual Zilpimian s-a dat avlașul șoris mola para că bismeure et abigai marta basat zgadat s-a dat uvinic neba pirul este reosul ahal director. Validan Stereo Plus-ul ceau regim și canacrops mușaubas. Am asta de acavșirabit David Zilpimian, da Vasil Kobaitis, armamat geneli, Gheorghe Avlașul, Stereo Plus-ul s-a pus și șetanhtlen. Pohteva Gamiđuna, Garkoulcilat, a se tocat Stereo Plus-ul, sta pirul Stereo Plus-ul, da, și s-a mai pisat, didimet cu toate trei, hvale ucle, Drispolostus, Stereo Plus-ul, sta namșonul, pirul etapze, da, și am de gomucă pirul Stereo Plus-ul, spune brevi, e knevat sa șoleba, tavis a se tocat sa mișovit, are vasul da ubrun. Rad ce eheba pirul stereos, me miveți ceam în atuali, comisia și imadamia ne vișe cu anisa, romelis, itsunoben sistema, se sperole și ce mi-a advocat ea da, ce mi-a pinasuri ca opileva, da isini, mat țarmo mat din leptanet, pertat etap obriuat, da itsreben, gadacemas, pirul și sabutebis, holoșemdec, companiis, sa directorul martus. Răcea cheba pirul stereos David Zilpimian telecompaniis mețilet rceba, holo director Zorivem Haris șetnachmebit hoala irceven. Compania, cu oameni de bura, ce mi-a, me patrone, me mețvar, holo directori, hoal ce tanhdebit, vinic neba, orb hrib misagebi adamiani, da, es adamiani gauzgeba, aiam gadacemis proces și munațileva staițeps. Mîndinarea mâvlenebtan dacavșirabit David Zilpimiani dres jurnalistebs esa ubra da konebis taqadagebashi Zura Badeishvili da adanashaula. Bejuashvilis, rogorc uke tsxadia, mas aravitari problema ar khonda chemtvis etkva ra davazarale, mas ubrdzanes rogorc tavisive tkmit aris, rogorc tviton ambobs da rogorc misi tanamshromlebi, Bejuashvilis tanamshromlebi arian, amboben Bejuashvilis ubrdzanes mokmedeba. Დაპირისპირებულ მხარეებს შორის დაწყებული მოლაპარაკებების მიუხედავად, ჯერ ისევ ყადაღაადებს Zilpimianis ქონებას, მათ შორის Stereo Plus-ის ლიცენზიებსაც. Zilpimiani ყადაღის მოხსნას სასამართლოს ძალით აპირებს. Საქართველოში კიდევ ერთი ბიზნესი თავის მოღვაწეობას ასრულებს. Ამერიკული კომპანია Open Revolution-ი, რომელიც MobiPay სერვისითაა ცნობილი, თავის ქართულ პარტნიორებთან ურთიერთობას წყვეტს. Არაოფიციალური მონაცემებით, კომპანიას ფინანსური პრობლემები ელექტრონული გადახდების ბაზარზე ახალი მსხვილი მოთამაშის შემოსვლას უკავშირდება, რომელსაც საავადმყოფო ზურგს ხელისუფლების მაღალი რანგის პირები უმაგრებენ. Americului operatorul Tbilisi-ის ოფისი მესამე დღეა დაკეტილია და ბიზნეს საქმიანობის აღნიშნული არანაირი ნიშანი აღარ აქვს. Compania რომელსაც გასული ორი წლის განმავლობაში მობილური გადახდების სერვისში 3000 სავაჭრო პარტნიორი და 165000 მომხმარებელი ჰყავდა, ფინანსური პრობლემები მარტიდან დაიწყო. 20 მაისიდან კი MobiPay მომსახურება შეჩერებულია. Amjamat ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს ქართულ პარტნიორებთან. Ვთავაზობთ ბიზნეს მოდელის შემდგომ გამოყენებას MobiPay-ის პლატფორმის მუშაობის გასაგრძელებლად. Იმედი გვაქვს, MobiPay-ის მომსახურება გაგრძელდება და საქართველოს სოფლიოს მომსახურების ქსელს შეუერთდება. Მომსახურების გასავითარებლად Open Revolution-მა ათეულობით მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. Ფინანსური პრობლემები კი მას შემდეგ გაჩნდა, რაც მობილური გადახდების ბაზარზე გლობალური საბანკო ოპერატორ Mastercard-ის ქვებრენდის PayPass სერვისის შემოსვლის შესახებ გახდა ცნობილი. ბიზნეს ანალიტიკოსების შეფასებით ბაზარზე ჩანაცვლების ტრადიციული სქემა ამუშავდა. Რატომ ხდება ხოლმე ზოგადად სახელმწიფო რატო უტევს ბიზნესს, ან უნდა მეტი ფული ამოიღოს, ან უნდა იმ ბიზნეს სივრცეში ადგილი მოასწოროს და სხვა მოთამაშე შემოიყვანოს. Economistebi americului companiei scrah sa cartoloși aranjan sa care mosmia țeren. Meț armeta dațuiz garantie, tavisupali vaci da concurenței sa agentor omelic, ahalmi rebuli, canoni și sa vami sa dunda mokmedeb de ger srulat ver mokmedeb, sa se ve canon de vorba și guac ce îngarcu eu li harvezevi, amito, tu este tiran, mohteba practica și este vesar se buli. Să canon de vorba, ciar ce o evident gamom din rei, tavisupla ce s-a zlebelia, rat să se darunda ihos. Tbilisi Open Revolution-ის 25 თანამშრომელს ხელშეკრულება უკვე შეუწყდა. Მანამდე კი კომპანიამ ფინანსური სირთულეების გამო 300 კონტრაქტორი დაითხოვა. Ხუთი თვე საპარლამენტო არჩევნებამდე კამპანია აქტიურ ფაზაში შედის. Უკვე გამოჩნდა პირველი საარჩევნო კლიპებიც. მართულ პარტიას ოფიციალურად საარჩევნო კამპანია არ დაუწყია, თუმცა PR ტექნოლოგები ამბობენ, რომ ნაციონალურ მოძრაობას დიდი ხანია საარჩევნო რეჟიმში იმყოფება.
Am clipit cartul iuțneba momhrebs, odstașvid mai stai suplebis moedan zemisulis kermauzodebs. Sore de amdres cartul iuțnebis ține sarcino campania oficialurat kaxnilat gamotshatebam. Sarcino campanii schmaurieni activitat zbăsta debitata pe seben specialist debitum sa coaliții liders pe tine Ivanișus promotion suțuneben. Politologii baja berize picropsrom clipe biromlebit, mokala caps odstașvid mai acția zemisulis kermauzodebs ara efectoriam. Amasaklea sistemuroba da igi ar aris ase tvkat orientirebuli konkretul mokhalakeze konkretul amomrchevelze ragats chota ganqenebuli oficialurat sarchuno kampaniis daqebas archkarobs martveli partia tumsa specialistebi ambobe rom prezidentis qvela sajaro gamosla iribi politikuri reklamaa naționaluri mudroba titon izakhis ro chven archenebs ro vamtavrebs meore archenebistvis viqobs mzadebas uda realurat martalia matei titkmis qvela nabiji gatluli ari saarcheno efektis miqebaze videorgolebi politikuri mesijebit uke mzada aqs sakhalkho krebas kadrebi sakartvelos uakhlesi tsarsulidan pr teknologiebis specialistebis mtsvave kritikis sagania Tale kitrat ai chemts rogoc sazogadobrivi komunikatsiebis martvis specialistisatvis shesapaseblad aris sruliad uinteresoți că îmi credeam am clip și araperi, satkmeli araris. Videor golebim zădăcut EDP să da axal memarjone epsat politicur zălep să amam știvalta gulis musake băt zăpxolis samit zhelit tuada politicura de actiuri sectemberi darcat. Stichia dușe ce gada uge belit uimi să da set uis gama sopel veți ta hevșim țhora bitramet i viojahi gare sam caro sa am oțkoteli. Mețgaris gama uko oridria sopeli electroenergii să da sasmelit uis gare și a darcenil dat vorilia sahlebi da ganat gurebulia savar gulebi. Record soplis mă sahleba am bobs da hmare bistuis ad globri municipalități mi marte sopeli gama sauas ca sahleba și hedaus. Orieta scratele dan, orieta sertmeti șatulit, შევიტანეთ კანცელარიაში პრეზიდენტის სახელზე ხუთი წერილობითი განცხადება. არანაირი დამაკმაყოფილებელი პასუხი. Რაც გასაფუჭებელი და გასაუბედურებელი იყო მთლად მოშალა ყველანაირი სისტემა. არ გვაქვს დენი, არ გვაქვს სასმელი წყალი, არ გვაქვს გზა. მე სპეციალურად გამომაგზავნე სოფლიდან რომ შეიძლება ისევ წვიმა განმეორდეს და ის ხალხი ვეღარ გავაქიდა. Albanecii studentevi tsavsi autobusi asimetri simaglidan khevshi gadavarda avarias 12 adamiani sheetsira 25 dashavda daugulta shoris aris mdzgolits 50-amde studenti da 3 profesori ekskursiaze mimgzavreboden shemtkhova tiranidan 220 kilometris dashorebit mokhta tsinasari versit gadacharbebuli sichkaris gamo mdzgolma saje ver daimorchila dashaveblebi savatqopashi vertfrenebit gadaiqvanes mokhtaris gamo kveqanashi glovis dghe gamotskhada Ucraina de საერთაშორისო ზეწოლა გრძელდება ევროპარლამენტი ოფიციალური კიევისგან იულია ტიმოშენკოს გათავისუფლებას ითხოვს სტრასბურგში ექსპრემიერის საქმესთან დაკავშირებით პლენარული სესია გაიმართა რომელსაც ტიმოშენკოს შვილიც ესწრებოდა ევროკომისარმა სტეფან ფულემ უკრაინის ხელისუფლება სასამართლო სისტემის რეფორმისკენ მოუწოდა Europarlamentarebma sxdomata darbashi solidarobis nishnad Yulia Timoshenkos plakati gashales. Am formit evropeli politikosebi ekspremieris tavisuflebas itkhovnen. Plenarul sxdomaze Ukrainis khelisuflebis misamartit kritika da motsodebebi ismoda. Politicurat motivirebuli samartali Ukrainis sistemuri problema da sistemur gadajra saciroebs. Am kutkhit sasamartlo sistemis reforma unda gatardes. Ukrainis khelisuflebas manamdets miwanishnet rom pirveli nabijin dobis dasabruneblat kalbatoni Timoshenkos jamtelobisatvis Ukrainis pargleshignit tu garet khelsaqreli garemo shekmna. Evrokomisarma ofitsialur Kievs kodekshi sisxlis samartlis danashaulis gansazgrobis shetsvlats urchia. Evropeli politikosebi Timoshenkos dapatimrebas politikurat motivirebulad miichneben. Ucrainii s-a samartlos arts ucrainului opoziția endoba. S-a samartlosgan arapersveli, ședegii se dați natelia, rasunda eludo, s-a samartlosgan romelic am regim semsahureba, akki imis gamo sahat avat movedit romat gava gebinot, monebiki ara adamia nebivart, dar ciuns motmineba sa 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 zvari. Gushin Kievi s-a samartlom Timoshenkos meore sakmisgan khilva erti tvit gadaavada, ekspremieris advokatis azrit am gzit Kievi evropisatvis tvalis akhvebas tsdilobs. S-a samartlo mosmena 25 iunisistvis gadaido. Hrmad var dartsmunebuli rom es gadaqvatileba 25 da 26 ivnis Strasburgshi Europarlamentis Assambleis sesias shegnebula daamtkhvies, sadats Ukrainaze unda imsjelon. Ukrainis khelisupleba evrogaertianebis gasulelebas tsdilobs. Shemdeg daiqeben zakhils rom gadaqvatileba jer ar migviqia unda gadauxedot da ase shemdeg.
Iulia Timoshenko amjamad mkurnalobis kurs Kharkovis centralur klinikashi germaneli ekimebis metualqureobis kvesh gadis. Saavad mqopodan gatseris shemdeg patimars Kharkovis koloniashi daabruneben. Rusetis satatbiro mitingi shesxeb kanon proekti pirveli mosmenit daamtkitsa. Akhali kanonis tanakhmat arasanktsirebuli masobrivi aktsiisa da mitingis gamartvistvis jarima 1.500.000 rusul rublamde gaizrdeba. Kanon proekts mkhari 236-ma deputatma dauchira tsinaamdeki ki 207 tsavida. Saparlamento opozitsia mtarobis iniciativas mkatsrad dakritikebs da meore mosmenistvis jarimis shemtsirebas itkhovs. Skandaluri kanon proektis tsinaamdeki sakamdoblo organo shenobastan dilidan partia yablokos tsevrebi aktsias martavden. Samartaldan Ak imistvis movedit, rom davartmunot deputatebi ar daushvan am kanon proektis migheba da chveni kveqnis shertsqvena. Imedi maqs movaxerxebt im samartsvino dokumentis dakhevas, romelsats dges dumagani khilavs. Iran ma Azerbaijanidan konsultatsiebistvis elchi gaitsvia, amis mizazi azerbaijanelebis mier Iranis sulieri lideris Ali Khamenei-s sheuratqopa gaxda. Saobaria gasul kviras Bakoshi Iranis saltsostan saprotesto aktsiis dros gamotkmul lozungebze. Aktsia opozitsiis mkhardamchereba da diasporuli organizatsiis tsevrebma gamartes. Aktsiis monatsileebi ofitsialur Teherans Iranshi mravalritskhovani azerbaijanuli mosakhleobis uplebebis darqovashi adanashauleben. Შეერთებული შტატების სენატმა ირანის წინააღმდეგ ეკონომიკური სანქციების შესახებ კანონ პროექტი დაამტკიცა. Დოკუმენტი აიძულებს ყველა კომპანიას ირანთან ნებისმიერი გარიგება მარეგულირებელ ორგანოებთან შეათანხმოს. Maximalurat izgudeba energetikis sferoshi Teherantan tanamshomloba akhali sanktsiebi faktobrivat Iranis tsentraluri bankisa da sakhamtsipo naftob kompaniis mushaobis paralizebisken aris mimartuli. Kanon proektit aseve igzaleba Iranis zalovani strukturebis demonstratsiebis dasarbebat gamosaqenebeli produktsiit momaragebats. Saobaria rezinis tqvebsa da tsremsaden gazze. Kutaishi msmenlis tsinashe Aleksandre Korsantia tsarstka Amerikashi moqvatse tsnobulma kartvelma pianistma saertashorso festivalis aghdgomidan amaghlebamde parglebshi gamartul kontsertshi miigo monatsileoba. Kontsertshi aseve monatsileobden svadasva saorkestro da sagundo kolektivebi festivali aghdgomidan amaghlebamde tsels meshvide dimarteba da isruliat sakartvelos katolikos patriarkhis aghsaqtrebidan 35 tsilis tavs ezgneba. Miharia Talian, Rom Kutaisi, eset Tvilat Kuteba, eset Gadasarevi Publica, da Madlova Minda Uthra Kutaisi Smers, da Sartut Kulturul Kutaisi Smers. Cel festivalul, cum e și de Timarteva, da Itreba, Artgomist, Hesas Sauze, tradițiul, Otri Huti, concertit Tvilishi, da Șemne Gadainaclips Regionemși. Tbilisi ცნობილ ბრიტანელ მსახიობ მალკომ მაკდაუელს მასპინძლობს. იგი ქართველი რეჟისორის ნიკა აგიაშვილის მოკლემეტრაჟიან მხატვრულ ფილმში მონაწილეობს. სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილ მსახიობს მაყურებელი ძირითადად უარყოფითი პერსონაჟებით იცნობს. მალკომ მაკდაუელმა სახელი სტენლი კუბრიკის მექანიკური ფორთოხლით გაითქვა, რასაც არაერთი ცნობილი ფილმი მოჰყვა. Americașii moguțe cartuali regizori Nika Aghiașvili filmul Tbilisi tematicaze igebs. Proiect Tbilisi chemikalakias parglebshi es meshvide filmia, romlisvisat sakartvelos msoplio kinos varsklavi Malcolm McDowell ezvia. Mihari Olm sakartveloshi var. Tbilisi kargi khalakia. Momtuns kartuli ghuino da samzareulo. Mokhibuli var kartveli khalkhit. Dartsmnebuli var kargi filmi gamova. Saintereso scenaria. Am proiectit Nika Aghiașvilisa da Malcolm McDowell-is tanamshromloba uke meoret chedga. Msakhiobis mzgavsat rejisori tsimetovnebs rom filmi tsarmatebuli ikneba. Msakhiobi chamodis ak gadaghebebze da magis tvalsazristi danakhuli Tbilisia. Miakhobit ai ragats egeti sujeti ikneba. Ეს არის პროექტი, რომელიც რამოდენიმე ფილმისგან შედგება და ყველა ფილმი, ყველა პატარა ფილმი ეძღვნება Tbilisis. Სხვადასხვა თაობის 13 ქართველი რეჟისორის მიერ გადაღებული ერთმანეთისგან განსხვავებული მოკლემეტრაჟიანი ფილმები საბოლოოდ ერთ სრულმეტრაჟიან ფილმად შეიკრება სახელწოდებით „თბილისი ჩემი ქალაქია“. პროექტის ავტორი დავით აგიაშვილია. Მე 20 წელი არ ვიყავი თბილისში ამყოფი. ჩამოვედი შარშან სამი კვირით და რამდენიმე თვის მერე მეორეჯერ დავბრუნდი, გზაში გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა და ძალიან კარგია რომ აქ ისეთი გარემო დამხვდა რომ ძალიან ადვილი იყო ამ ფილმის გაკეთება.
ფილმების გადაღება 25 მარტს დაიწყო, მაყურებელი 13-ივე ფილმს უკვე დასრულებული პროექტის სახით სექტემბერში იხილავს. Და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით ისთავად ისაუბრებს თავისი სტუმრებისა და თემების შესახებ. გოგი საღამოშვიდობს. საღამოშვიდობის ნათია, დღევანდელი დღე საკმაოდ დაძაბული აღმოჩნდა პოლიტიკურად და რა თქმა უნდა დღის თავი ამბავი არის ბიძინა ივანიშვილის ღია წერილი მიხეილ სააკაშვილისადმი, რომელშიც ქართული ოცნების ლიდერი აცხადებს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების მიღების შემთხვევაში ის უარს აცხადებს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაზე. თავისთავად ცხადია ეს დღის ერთ-ერთი მთავარი თემა, ამასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი იქნება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ლიდერი მანანა კობახიძე და საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის რექტორი გიორგი მარგველაშვილი. შემდეგ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დღეს პარლამენტში გამითარდა, ჯონდი ბაღათურია, როგორც მომხსენებათ, საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურის დაწყებას აპირებს. ჯონდი ბაღათურია დღეს ასევე ჩვენი სტუმარი იქნება. შემდეგ ნაწილში უკვე ვისაუბრებთ ჩიკაგოს, ნატოს ჩიკაგოს სამიტის შესახებ, კერძოდ განვიხილავთ იმას, თუ რამდენად მიღებული დეკლარაცია რამდენად წარმოადგენს სიახლეს და რამდენად შეიძლება ჩიკაგოს სამიტი საქართველოსთვის წარმატებულად ჩაითვალოს ნატოში გაერთიანების გზაზე და უკვე გადაცემის ბოლოს ეკონომიკური ნაწილი დღეს გამოქვეყნდა ანგარიში იმასთან დაკავშირებით, როგორია საქართველოში კონკურენტული გარემო და საერთოდ რა გზით მიმდინარეობს საქართველოს ეკონომიკური განვითარება. ეს იქნება მოკლედ ჩვენი თემები დღეს. მადლობა და წარმატებები. ახალკაცის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათლიელაზე შულთან ერთად. მე ხვალამდე გემჯდობით. ნახვამდის.